დიახ, შეხვედრა სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო და პირველი რაუნდი, ესე შეგვიძლია ვთქვათ, შეხვედრის არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების უკრაინის პრეზიდენტთან ვოლოდიმირ ზელენსკისთან. პირველი კომენტარი სწორედ მან გააკეთა ევროკავშირის საბჭოს ახალ პრეზიდენტთან ანტონიო კოშტასთან ერთად და ისაუბრა ახლა არსებულ ვითარებაზე და ძალიან მკაფიოდ გაუსვა ხაზი, რომ მხოლოდ ამერიკისა და ევროკავშირის ერთობამ შეიძლება მოიტანოს შედეგი იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ევროპულ კონტინენტზე იყოს მშვიდობა და უკვე განვითარება და წინსვლა და რომ უკრაინას სწორედ ასეთი სახის დახმარება ესაჭიროება. ასევე ერთი დეტალი შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ვცდილობდით კითხვის დასმას საქართველოზე და როდესაც გაიგო ეს უკრაინის პრეზიდენტმა, მან გითხრა, რომ უკრაინა საქართველოსთან ერთად არის, რაც ძალიან სასიამოვნო იყო. რაც შეეხება პირველად ესეთ შეფასებას, ვისი გაკეთება შეგვიძლია არის ის, რომ ზოგადად მთავარი გზავნილი ევროპელი ლიდერების ასე გამოიყურება, რომ არ აქვს ქართულ ოცნებას უფლება წაართვას ქართველი ხალხის ოცნება, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი და სულ ცოტა ხნის წინ სწორედ მაყურებელი ამ ინტერვიუებს და ამ კომენტარებს ისმენდა. გაკეთდა განცხადებები იმაზე, რომ ისინი იმსჯელებენ დახურულ კარს მიღმარ საქართველოზე, როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველო დღის წესრიგში არის მიმდინარე საგარეო საკითხების ბლოკში, ანუ არა ძირითად თქვათ ესე ძირითად ბლოკში, არამედ მიმდინარე საკითხებზე და ვინც კი კომენტარი გააკეთა, ყველამ თქვა, რომ დიახ, საქართველო მათ ძალიან ადარდებთ, ისინი კიდევ ერთხელ აფიქსირებენ სრულ მხარდაჭერას ქართველი ხალხის მიმართ და ამბობენ, რომ ძალადობა და ის ქმედებები, რასაც ჩვენ უყურებთ ხელისუფლების მხრიდან, არის მიუღებელი და კიდევ ერთი გზავნილი არის ის, რომ აქ თვლიან, რომ ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა და არც კი შეეკითხა მოსახლეობის 80%-ს, რომ გაეჩერებინა 2028 წლამდე ევროინტეგრაცია და აქ არავის კითხვის ნიშანი არ აქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ გაჩერებული იქნა სწორედ ევროპული ინტეგრაცია ხელისუფლების მხრიდან. ეს აქ მიღებულია როგორც ფაქტი და სწორედ ამასთან დაკავშირებით არის ძალიან დიდი იმედგაცრუება, როდესაც აპირწონეთ ხედავენ, რომ 20 დღეზე მეტია მოქალაქეები ქუჩაში დგანან და აი ამ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. რაც შეეხება რას უნდა ველოდოთ, დღეს არ იქნება მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები საქართველოსთან დაკავშირებით. შეხვედრის შემდეგ გამოქვეყნდება დეკლარაცია, კომიუნიკე, სადაც იქნება აუცილებლად საქართველოსზეც ჩანაწერი, როგორც მოისმინეთ ევროკომისარმა საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში კაია კალასმა თქვა, რომ მიღწეული ვერ იქნა შეთანხმება თარგეტირებულ სანქციებზე, თუმცა მუშაობა გრძელდება ამ საკითხზე. ამ კომიუნიკეში მე ველოდები, რომ იქნება საკმაოდ მკაცრი ჩანაწერი სწორედ არსებულ ვითარებაზე, იმ იმედგაცრუებაზე, რაც არის ევროინტეგრაციის შეჩერებასთან დაკავშირებით და მხარდაჭერაზე საქართველოს მოსახლეობის აი ამ ნების და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, აქ იმყოფება ასევე ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოს პრეზიდენტი რობერტა მეცოლა, რომელმაც თავის სიტყვაშივე საქართველოს ახსენა და თქვა, რომ 20-25 წლის პრიორიტეტი ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოსთვის იქნება სწორედ ამ ქვეყნების მხარდაჭერა, ვისაც შეპირდა ევროკავშირი, რომ კარი მათთვის ღია არის და ასეც გაგრძელდება და მან ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს გვერდით დგას საკანონმდებლო ორგანოც. თამარ, ერთ კითხვას დაგისვა, არის თუ არა მოლოდინი სამიტის შემდგომ დეკლარაციასთან დაკავშირებით, რა შეიძლება ვნახოთ ჩვენ და შეიძლება თუ არა იყოს გარკვეული მკაცრი ფორმულირება, იმიტომ რომ ვიცი იყო ინტერესი კალასთან მიმართებით, მათ შორის სანქციების საკითხზე და მას ჰქონდა პასუხი, რომ აქამდე ყველას თანხმობა არ არის, მაგრამ ამ მიმართულებითაც გაგრძელდება მუშაობა. აი რა შეგიძლია გითხრა სანქციებზე და შემდეგ თუ გაქვს დამატებითი ინფორმაცია დეკლარაციასთან დაკავშირებითაც?
დეკლარაციაზე როგორც უკვე ვთქვი, იქნება ჩანაწერი საქართველოზე. მე პირადად ველოდები, რომ იქნება ზომიერად მკაცრი ტონი, ნახოთ დაველოდოთ, აუცილებლად იქნება ხარდამჭერი განცხადება საქართველოს მოსახლეობის მიმართ, აუცილებლად იქნება მკაცრი ტონი იმ ძალადობრივ ქმედებებზე, რასაც ვუყურებდით, როგორც მშვიდობიანი მოსახლეობის, ასევე ჩვენი კოლეგების, ჟურნალისტების მიმართ, დაკავებებზე საუბარი, ოპოზიციის წარმომადგენლებზე და ლიდერებზე, ასევე რაც თუ კი გამოვიტანთ ერთგვარ ანალიზს იმ განცხადებებიდან, რაც ლიდერებმა გააკეთეს, ხაზი იქნება გასმული იმაზე, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება თვითონ აჩერებს ევროინტეგრაციის პროცესს 2028 წლამდე და იქნება, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მხარდაჭერა ქართული ხალხის ნებაზე. ასევე მე ვარაუდობ, რომ მისალმება იქნება იმ ფაქტზე, რომ მიღწეული იქნა პირველ დიპლომატებს შორის შეთანხმება დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე, რაც შეეხება სანქციების პაკეტს, ტარგეტირებულ სანქციებს, ყველამ ვიცით, რომ 27 ქვეყნის თანხმობაა საჭირო, ვერ იქნა ეს თანხმობა მიღწეული. დღეს ამ პაკეტზე საუბარი დახურულ კარს მიღმა შესაძლოა იყოს, თუმცა ის რომ დღეს მიიღო გადაწყვეტილება, ამას არავინ ელის. ნახოთ, ახლა დაველოდოთ, სავარაუდოდ უფრო მეტად ჯერჯერობით პირველ ეტაპზე წავლენ უკვე ეროვნული ქვეყნების დონეზე ეროვნული დასანქცირების გზით.